სტროფა არ კედლებში, არ ქვის შიგნით, არ კალენდარში, ზარების ღერადში. ეძებ რიტუალში, გუნდში, განორში, მაგრამ ღმერთი ცხოვრებაშია, სადაც ახლა ხარ. ის ზის შენთან სამზარეულოს მაგიდასთან, ისმენს შენ სიჩუმეს, ისმენს რას ამბობ. ხოველ სუნთქვაში, ხოველ თვალში და ბრუნდება ღვთაებრივი. რეფრენი. ღმერთი ჩვენში ცხოვრობს, ჩემში, შენში, არაფერი კეტავს კარს. ვერც ამთ, ვერც რიტუალი ვერ აქავებს მას. ის არის ცხოვრება, რომელსაც შენ ცხოვრობ. ღმერთი ჩვენში ცხოვრობს, ჩემში, შენში, სიყვარული მიედინება ჩვენისგან ვარ. გეგონა ის ცხოვრობდა მხოლოდ ტაძარში, საკურთხეველში, მაგრამ ის არის სიცილში ბავში, რომელიც იქ იყო, ის მიდის მოხუცებთან სარეაბილიტაციო სახლში, აკურთხებს ქუჩას, საღამოს ღვინოს. არც ქვენი საბაბი, არც ქვენი იძულება, ვერც ოქროს გალია დიდხანს შეაქავებს. ის ამსხვევს ბორკილებს, იშლის მათ, ღმერთი ცოცხალია, თავისუფალი, როგორც ხვირილი. რეფრენი. ღმერთი ჩვენში ცხოვრობს, ჩემში, შენში, არაფერი კეტავს კარს. ვერც ამთ, ვერც რიტუალი ვერ აქავებს მას. ის არის ცხოვრება, რომელსაც შენ ცხოვრობ. ღმერთი ჩვენში ცხოვრობს, ჩემში, შენში, სიყვარული მიედინება. ჩვენ..